Магасана битсур пасаба, мия Каргарет Хеливар, трассисел Чуинтвис Национал, да сапарил тема за литература за ундавис сауброд, аверчиц игниром элит, чем твой салин зур пасика, ахлац махсос, пиролац, акетхушедегат, мирабули эмоции, биасером, имя димакс, туром элимет, куенканс, джирарокс, романиц, акетхули, ауцилеблац, айкитхаут, да сакмонт, аргия, мочена, икнебат, куентвис. Саубар макс, натала чачибая, мунтиокова, саричу, лебри, роман, зеромосецкуя, тавзарта, цемули, сарис, игни, რომელიც ერთ დროს ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობდა ქართულ მკითხველებს შორის, თუმცა მას შემდეგ მრავალი წელი გავიდა, ასე რომ გადავწყვიტე ისევ გესაუბროთ ამ ძალიან საინტერესო ცხოვრებისეულ და ცოტა არ იყოს სევდის მომგვრელ ნაწარმოებზე. ძალიან საინტერესო სათაური აქვს რომანს, თითქოს სათაურით ვერ მიგანიშნებს მწერალი, რომ ძალიან დიდი და ესეთი საინტერესო მოგზაურობა გელის წინ, ძალიან ბობოქარი, სადაც ძალიან ბევრი უჩვეულო რამ უნდა მოხდეს და ასეთი царис ეს ნაწარმოები ფაქტობრივად ყოველი გვერდი ახალი თავგადასავალით არის სავსე და უბრალოდ ერთი სული გაქვს გაიგო ბოლოს და ბოლოს რა ბედი ეწევა მთავარ გმირს. ნაწარმოების პირველივე გვერდებზე საკმაოდ სევდიანი ისტორია გვხვდება, ჟულიენი ბიჭუნა გვიყვება თავისი ცხოვრების ყველაზე დიდი ტრაგედიის შესახებ, რომელსაც დაობლება ჰქვია. ის სრულიად მარტო, სრულიად დაუცველი აღმოჩნდება ცხოვრების აზვერთებული ტალღების წინაშე. წასასვლელი არც და აქვს, არც დამხმარე ჰყავს ვინმე, უბრალოდ დარდის გამზიარებელიც კი არ ჰყავს გვერდით. და ერთ ჩვეულებრივ დღეს, როდესაც იგი უბრალოდ თვალცრემლიანი გასცქერის ზღვას და ღმერთს ევედრება, რომ რაღაც იმედი სხივი მაინც გამოჩნდეს მის რეალობაში, მის სამყაროში, ამ დროს გამოჩნდება ადამიანი, რომელიც მთელს მის ცხოვრებას შეცვლის. ამ ადამიანის სახელი არის ანრი დე მონფერანი, იგი არის ხომალდის იუპიტერის კაპიტანი. ეს არის პიროვნება, რომლის მეშვეობითაც ჟულიენი მიხვდება, რომ დედამიწაზე ისევ არსებობენ კეთილი ადამიანები და ისევ არსებობენ ის ადამიანები, რომელთაც შეუძლიათ სხვისი ტკივილი საკუთარივით განიცადონ და რაც რაიმე სიყვარული და სითბო მოიძებნება მათ გულში, გაიღონ ეს სითბო და სიყვარული ადამიანის სანუგეშოდ. ასეთი ადამიანი აღმოჩნდება ანრი და მისი ულამაზესი მეუღლე მარი ლუიზა. ისინი ღვიძლიშვილივით შეიყვარებენ პატარა ბიჭუნას და გადაწყვიტავენ, რომ მას მთელი სითბო მისცენ, რაც მათ გულებში არსებობს. სამწუხაროდ არც ეს ბედნიერება გაგრძელდება ჟულიენის ცხოვრებაში დიდხანს და ის ტკივილი, რომელიც მან თითქოს უკვე გამოიარა, თითქოს უკვე გადალახა, ახლებურად დაატყდება თავს. ერთ-ერთი მოგზაურობის წინ, როდესაც ჯულიენი ავად შეიქმნება, ანრი და მისი მეუღლე გადაწყვეტავენ, რომ ბიჭუნათან არ წაიყვანონ, რომ ამით მის ჯანმრთელობას რაიმე სერიოზული ზიანი არ მიაყენონ. რამდენიმე დღის შემდეგ კი ჟულიენს აცნობებენ, რომ კაპიტანი და მისი მეუღლე საზღვაო კატასტროფაში დაიღუპნენ. გადის მრავალი წელი ამ ამბის შემდეგ, ჟულიენი უკვე ზრდასრული ადამიანი არის, ის მეზღვაური გახდა, თავიდანვე ეს ოცნება ჰქონდა პატარა იუნგას და ახლა, როდესაც ის თავად მიაპობს გემით ტალღებს და მზადარის ცხოვრების ახალ თავგადასავლებს ეკვეთოს, ერთ უჩვეულო საღამოს თვალს მოჰკრავს მოხუც ქალს. ქალს, რომელსაც წასასვლელი არსად აქვს, რომელსაც სილამაზის ნიშანწყალიც კი აღარ ცხია ნაიარევ სახეზე, რომელსაც არც თუ ისე სასიამოვნო იერი აქვს. და სიბრალული თავისება ამ ქალის მიმართ წამოიყვანს ხომალდზე და ზუსტად მაშინ, როდესაც ქალი მასთან საუბარს იწყებს, ჟულიენი აღმოაჩენს, რომ ეს ის ქალბატონია, რომელიც თავისი დარბაისლობით და თავისი მშვენიერებით ყველას ატყუებდა ირგვლივ. დიახ, ეს ქალი არის მარი ლუიზა, კაპიტანი ანრის მეუღლე და ზუსტად ამ დროს, როდესაც ეს ქალი საკუთარ თავზე ლაპარაკს იწყებს, წიგნში იწყება ყველაზე საინტერესო მონაკვეთი. მაშინ მარი ლუიზა თავის შვილობილს, პატარა იუნგას, ყველაფერს უყვება, რისი გამოვლაც მოუწია მას შემდეგ, რაც კაპიტანი ანრი დაიღუპა. Ეს არის ძალიან ემოციური, ძალიან ძლიერი ისტორია, ისეთი ისტორია, რომელიც ვერც ერთ მკითხველს ნამდვილად გულგრილს ვერ დატოვებს. მე ასე ვფიქრობ, ყოველი მისი სიტყვა, ყოველი მის მიერ მოყოლილი და ნაამბობი არის იმდენად სულში ჩამწდომი, რომ ფაქტობრივად მკითხველიც ჟულიენთან ერთად უსმენს და განიცდის იმ ყველაფერს, იმ ტკივილს, უსამართლობას და იმ ყველა, ასე რომ ვთქვათ, გამოცდას, რაც ამ ქალს ცხოვრების გზაზე შეხვედრია. მაშინ
კავშირ მარი ლუიზა უყვება რამდენი ადამიანი გამოჩნდა მის ცხოვრებაში. იყვნენ ადამიანები, რომელთაც მხოლოდ მისი ფლობის სურვილი ჰქონდათ. ასეთები იყვნენ ის მამაკაცები, რომლებიც სიყვარულს ეფიცებოდნენ, მაგრამ ამ ადამიანებმა სიყვარულისა არაფერი იცოდნენ. იყვნენ ზიზღითა და სიძულვილით შურით გულავსებული მანდილოსნები, რომელნიც მასში მხოლოდ მეტოქეს და სიყვარულში შემცილებელს ხედავდნენ. თუმცა იყო ის რამდენიმე ადამიანიც, რომელიც ნაწარმოებში, როგორც ადამიანობის, მეგობრობის და გულწრფელობის სიმბოლო, აი ასე წარმოჩინდება. Და ალბათ ყველა ადამიანის ცხოვრებაში უნდა არსებობდეს ერთი ადამიანი მაინც ისეთი, რომელთანაც გულწრფელად საუბარი შეგიძლია, რომელიც მზად არის, რომ ცხოვრების ნებისმიერ მონაკვეთში დახმარების ხელი გამოგიწოდოს და მხოლოდ მაშინ არ იყოს შენთან, როდესაც გილხინს და ყველაფერი ძალიან კარგად გაქვს. ასეთი მეგობარი მარი ლუიზას ცხოვრებაში არსებობს. ეს არის ის გოგონა, ის ახალგაზრდა ქალი, რომელიც სიცოცხლის ბოლომდე, მიუხედავად ბევრი დაბრკოლებისა, ბევრი სირთულისა, გარკვეული უთანხმოებებისა, მაინც მისი ერთგული დარჩება ბოლომდე. და სწორედ ეს გოგონა, ეს მანდილოსანი არის ძალიან დიდი ერთგულების და მეგობრობის სიმბოლო ამ ნაწარმოებში. ყველა ეპოქაში იყვნენ ჯალათები, რომელთაც ადამიანის მხოლოდ გარეგნობა ჰქონდათ და მეტი არაფერი. ამ ნაწარმოებში ასეთი ჯალათები მრავლად არიან. თქვენ თვითონ ნახავთ იმ სისასტიკეს, რაც ძალიან ისეთი, რომ ვთქვათ, უსამართლობის შეგრძნებით აგივსებთ გულს, მაგრამ სწორედ იმ დროს, როდესაც ძალიან დიდი სურვილი გაგიჩნდებათ, რომ დაეხმაროთ პერსონაჟებს და რამენაირად ხელი შეაშველოთ, გაგახსენდებათ, რომ კითხველი ხართ და სამწუხაროდ არაფრის გაკეთება არ შეგიძლიათ. ყოველი გვერდი ახალი სიურპრიზით არის სავსე. თითქოს ერთ გვერდზე იფიქრებ, რომ რაღაც ეშველა მთავარ გმირს და ახლა მის ცხოვრებაში ყველაფერი დალაგდება, შვებით ამოისუნთქა, მაგრამ მეორე გვერდზე ხედავ, რომ თურმე ცხოვრება მოულოდნელობებითა სავსე და რა მოყვება მომდევნო დღეს არავინ არ იცის გარდა იმ დღისა. ასეთი ცხოვრება ჰქონდა მარი ლუიზას. ბობოქარი, ძალიან საინტერესო, რა აღარ გამოიარა ადამიანების მზაკვრობისა და უსულგულო ქმედებების გადამკიდემ. ხან საპყრობილეში იყო, ხან უსამართლოდ სცემდნენ. სახეზე ნაიარევიც კი დარჩა იმის გამო, რომ მისი სილამაზის და მშვენიერების შურდათ მასში მხოლოდ მეტოქეს ხედავდნენ. მაგრამ ძალიან მიყვარს ეს გამოთქმა, თუ ადამიანი კეთილია, რა ჯოჯოხეთიც არ უნდა გამოიაროს, მისი სულიერი სილამაზე მაინც შეუბღალავი დარჩება. და ასეთი შეუბღალავი დარჩა მარი ლუიზას სულიერი სილამაზეც. ეს არის ადამიანი, რომელმაც შეიძლება ყველაფერს გაუძლოს, ყველაფერი გამოიაროს, მიუხედავად იმისა, რომ არის ძალიან ნაზი, ძალიან უბრალო და გულწრფელი. და ვფიქრობ, ზუსტად ამართლებს ამ გამოთქმას ეს ნაწარმოები, რომ რაც უფრო გულწრფელი და კეთილი არის ადამიანი, მით უფრო რთული და უსამართლო ცხოვრება აქვს. სამწუხაროდ ასე ხდება ხოლმე და ამ ნაწარმოებში ზუსტად აი ეს თემა არის გაჟღერებული. გარდა ამისა, ძალიან ბევრი პრობლემური საკითხი აქვს ავტორს წამოჭრილი, ისეთი როგორიც არის ბატონყმობა, რასიზმი, ადამიანებით ვაჭრობა, მონათმფლობელობა. მოკლედ ეს ყველაფერი იმდანად ემოციურად და იმდანად რეალურად აქვს გადმოცემული, რომ შეუძლებელია გულგრილი დარჩე ამ ყოველივეს წაკითხვის დროს. ძალიან ისეთი არის ისეთი მომენტები ნაწარმოებში, როდესაც გული ძალიან დიდი უსამართლობით გევსება და უბრალოდ გინდა, რომ წიგნი დახურო და დროებით შეისვენო, რადგან ამდენს უკვე ვეღარ უძლებ. მთლიანად იმ სამყაროში ხარ, მთლიანად განიცდი ყოველი პერსონაჟის ტკივილს, თითქოს ხედავ კიდეც მათ და მათთან ერთად ხარ. მაგრამ არის იმდენად ისეთი საინტერესო წიგნი, რომ ფაქტობრივად სანამ ბოლომ ფურცლამდე არ მიხვალ, ვერ დახურავ. მე მაგალითად ერთ ღამეში წავიკითხე ეს რომანი, რადგან ერთი სული მქონდა გამეგო ბოლოს რა მოხდებოდა. არ ვაპირებ მოგიყვეთ ყველა ის ამბავი, რომელსაც მარი ლუიზა ჟულიენს მოუყვება, რადგან ამ შემთხვევაში ვფიქრობ შეიძლება ინტერესი დაკარგოთ ნაწარმოების მიმართ. ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ, ამ ქალის ისტორია ნათელი მაგალითია იმისა, რომ ის რომ ლამაზი ხარ, ის რომ შეიძლება შენი სილამაზე ძალიან ბევრი ადამიანი არის აღფრთოვანებული, სულაც არნიშნავს იმას, რომ ცხოვრება ძალიან მარტივი და იოლი იქნება შენთვის. როგორც მარი ლუიზა ამბობს, მისი სილამაზე და მისი მშვენიერება მის ცხოვრებაში წყევლა უფრო აღმოჩნდა, ვიდრე ღვთისგან ბოძებული საჩუქარი კურთხევა, ასე რომ ვთქვათ. ასე რომ ეს არის ისტორია ძალიან ძლიერ და ძალიან ნაზი სულის მქონე ქალზე, რომელმაც ცხოვრების ყველა აბობოქრებულ ტალღას ძალიან ღირსეულად გაუძლო. თუმცა
ძალიან ბევრი ნაიარევით აევს გული. Ეს არის ძალიან საინტერესო ნაწარმოები და ვფიქრობ, რომ ალბათ ყველა ადამიანმა ერთხელ მაინც უნდა წაიკითხოს ცხოვრებაში. Სამწუხაროდ ავტორის შესახებ ინფორმაცია ვერ მოვიძიე, თუ კითხვენ რაიმე თით ძალიან გამიხარდება კომენტარებში თუ გამიზიარებთ ამ ინფორმაციას, ასევე თუ წაკითხული გაქვთ, იმედი მაქვს, რომ თქვენი ემოციების შესახებ კომენტარებში დაწერთ. Ძალიან მაინტერესებს, როგორ მოგეწონათ ეს ნაწარმოები, რომელი персонажи მოგეწონათ, რადგან ორივე პერსონაჟებთან ერთად საკმაოდ ღირსეული და კარგი პერსონაჟები არიან, რომელიც თვალნათელს ხდიან იმას, რომ როდესაც ცხოვრებაში ერთგული და გამგები ადამიანები გყავს გვერდით, შეძლებ, რომ ძალიან ბევრი განსაცდელი გადალახო და თავი მარტო და არ იგრძნო. ერთგული მეგობრების მეშვეობით, იმ ადამიანების მეშვეობით, რომელიც მასზე გულწრფელად ღელავდნენ, მარი ლუიზამ ძალიან ბევრი ტკივილი დაამარცხა და გადალახა. მაშინაც კი, როდესაც იგი საპყრობილეში იყო, როდესაც მას მტრობდნენ, მან იცოდა, რომ იყვნენ ადამიანები, ვისი იმედიც შეიძლებოდა, რომ ჰქონოდა. იცოდა, რომ იყო სადღაცის პატარა ქოხი მაინც, რომელშიც მიესვლებოდა და სიყვარულითა და სიხარულით მიიღებდნენ. და ვფიქრობ, რომ ალბათ ეს ყველაზე დიდი სიმდიდრე, რაც ადამიანს შეიძლება, რომ გააჩნდეს. მოკლედ, სულ ეს იყო, რაც ამ წიგნის შესახებ მინდოდა, რომ მეთქვა. Არ მინდა რომ ინტერესი დაკარგოთ, ამიტომ მეც არაფერს მოყვები. Ერთადერთი, რაც შემიძლია თქვა, არის ის, რომ ძალიან ძალიან ძლიერი და შთამბეჭდავი ისტორია გელოდებათ ამ წიგნის გადაშლისთანავე. დაიწყებთ მოგზაურობას, რომელიც უემოციოდ ნამდვილად არ დასრულდება, ასე რომ ნამდვილად გირჩევთ, რომ წაიკითხოთ. Მე შევიძინე ერთ-ერთ წიგნების მაღაზიაში, სადაც იყო როგორც მეორადი, ასევე ახალი წიგნები. სამწუხაროდ მაღაზიის სახელი არ მახსოვს, რადგან არც ერთ მაღაზიაში ფაქტობრივად გაყიდვაში აღარ იყო, როგორც მითხრეს, აღარ იბეჭდებოდა. ამჟამად არის თუ არა გაყიდვაში, არ ვიცი, მაგრამ ძველი წიგნის მაღაზიებში ან ბუკინისტებში შეიძლება იყოს, ასე რომ თუ სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ მოიძიოთ და დარწმუნებული ვარ, რამდენიმე ეგზემპლარი ისევ იქნება დარჩენილი. დაგემშვიდობებით, სულ ეს იყო დღევანდელი ვიდეო. თუ კი თქვენ ხართ ის ადამიანი, ვისაც ლიტერატურა უყვარს, ვისაც მოსწონს საუბარი პერსონაჟებზე და ლიტერატურულ განხირვებზე, გირჩევთ გამოიწეროთ ჩემი არხი, რადგან წინ ძალიან ბევრი საინტერესო ნაწარმოების განხილვა გველის. გისურვებთ ძალიან სასიამოვნო კვირას და იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება თქვენს ცხოვრებაში. ნახვამდის.